studija. Მოგესალმებით, ვადაცემლო რადიოს მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოგოშვილი. ღია სტუდიაში დღეს ძალიან მნიშვნელოვან თემებზე გესაუბრებით, როგორც ყოველთვის, მაგრამ მინდა შეგახსენოთ, რომ არერძის ყოფილა ჩვენი სტუდიის სტუმარი. მოკლედ ვიტყვი ამ შემთხვევაში სახელწოდებას დევნილთა და განსახლების სამინისტროს თანამშრომლები ყოფილან ჩვენთან და ბევრ საინტერესო თემაზე მოგვიწოდება ინფორმაცია. კვლავ ამ ძალიან მტკივნეულ საინტერესო და საჭირო თემას უბრუნდებით დღეს. საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა, ტოლვილთა და განსახლების სამინისტროს დევნილთა საკითხების დეპარტამენტის უფროსი ბატონი მურად აბლოთია გახლავთ ჩვენთან სტუდიაში. მადლობა ბატონო მურად, მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. მადლობთ, რომ ჩვენთან ბრძანდებით და როგორც გითხარით, ბევრ საინტერესო საკითხზე მოგაწვეთ ინფორმაციას ბატონი მურადი. თუ გექნება შეკითხვები მასთან 240-91-92 და 240-91-92 ტელეფონები ჩართულია და შეგიძლიათ ისარგებლოთ ამ ტელეფონებით. ბატონო მურად, ჩვენი ვებგვერდის მისამართი ყველა პრაქტიკულად ჩვენმა მსმენელმა იცის, radio1.gr, ჩვენს ვებგვერდზე როდესაც თემა წარმოადგენთ, იქ მთავარ საკითხად გამოყავით ასეთი მნიშვნელოვანი რამ, რომ წლის ბოლოს გორში 480 ოჯახი ახალ ბინას მიიღებს და ამით გვინდა დავიწყოთ საუბარი. წლის ბოლო პრაქტიკულად მოსულია, ორი თვე რჩება, როგორ მიდის საქმე, ნამდვილად მიიღებს თუ არა გორში 480 ოჯახი ახალ ბინას? ნამდვილად მიიღებს 480 ოჯახი გორში ახალ ბინას. ჩვენ უკვე მშენებლობა ფაქტობრივად დასრულებულია, მისი რემონტიც, შიდა რემონტიც დასრულებულია, მიდის საბოლოო დასკვნები, ექსპერტიზის ყველა პერიოდ ჩავიბაროთ, ფაქტობრივად ჩაბარების პროცესი მიდის, რომელიც ნოემბრის თვეში დასრულდება და შემდეგ უკვე გადაეცემათ დევნილ ოჯახებს. პარალელურ რეჟიმში შესწავლა მიმდინარეობდა დევნილი ოჯახების, განაცხადები მიღებული გვაქვს, შევაფასეთ, წინასწარი შეფასებაც განხორციელდა, მონიტორინგი სულ ორი დღის წინ დასრულდა, ყველა ოჯახი აბსოლუტურად ვინც კი ბინის მიღების კანდიდატი იყო და გორში ჩვენ ფაქტობრივად ერთი ქულა მაინც თუ ჰქონდა ოჯახს, ესეთი ოჯახებიც კი მოვიკვლეთ, ანუ ყველა ფაქტობრივად, ვისაც საკუთრება არ აქვს, იქნება ბინის მიღების კანდიდატი ამ შემთხვევაში. ანუ გორისათვის ძალიან ფართომასშტაბიანი პროექტი არის და ძირითადში გორში, ესე ვთქვათ, უბინაო ოჯახების განსახლების საკითხს გადავწყვიტავთ ამით, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ წლის ბოლოსთვის. გორის რაიონში არც ერთი ისეთი ობიექტი არ დაგვრჩება, რომელიც დევნილებს, ესე ვთქვათ, საკუთრებაში არ გადაეცემათ, არის ან ავარიულ მდგომარეობაში, ან ყავს კერძო მესაკუთრე, რომლის, ესე ვთქვათ, პრივატიზება დევნილებისთვის შეუძლებელი იქნება. ყველა ესეთ ობიექტს დავცლით და ყველა ესეთ ოჯახებს სწორედ აი აქ გადავცემთ ამ ახალ საცხოვრებელ ბინებს, რაც იმას ნიშნავს, რომ გორში ძველი კომპაქტური განსახლების ობიექტები აღარ გვექნება და არც ერთი ავარიული შენობა არ გვექნება, სადაც დევნილები იცხოვრებენ. ბატონო მურად, თქვენ ახლა ქულები ახსენეთ, ქულების სისტემა თვითონ დევნილებისათვის ცნობილია, ამის დამატებით განმარტებას ახლა არ ვთქვით, მაგრამ იმისი თქმა მინდა და იმის შეკითხვა, რომ 480 ჩვენ ზუსტი ციფრი დავასახელეთ და თქვენს ბრძანეთ, რომ კი მიიღებს 480, მაგრამ თვითონ იმ ოჯახებმა ჯერ არ იციან, რომ ვინ მიიღებს? არა, ჯერ არ იციან, იმიტომ რომ როგორც გითხარით, გუშინ წინ დავასრულეთ მონიტორინგის პროცესი, ამის შემდეგ არის კომისიაზე განხილვა, სადაც მოგეხსენებათ, არის ჩართული არასამთავრობო სექტორი, სახალხო დამცველის ოფისი, აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლები, არიან ვეტერანთა დეპარტამენტის წარმომადგენლები და ადგილობრივი და საერთაშორისო. როდის იქნება ეს განხილვა? ეს განხილვა ნოემბერში იქნება, როგორც გითხარით, ნოემბრის ბოლოს ჩაგბარდება ბინები, პარალელურ რეჟიმში კომისიაზე განხილვა იქნება ამ საკითხების და საბოლოო გადაწყვეტილების შემდეგ ჩავატარებთ კენჭის ხვეს და ყველა ოჯახს, ესე ვთქვათ, გადავცემთ ბინებს, 480 ოჯახს. ანუ ახალ წელს ყველა ეს ადამიანი თავის ახალ საცხოვრებელ სახლებში შეხვდება.
დიდებული, ძალიან კარგი საქმეა და ისე რა გიქულები ვახსენეთ, მაინც მინდა დავაზუსტო ესე თქვენს ნებართვით. პატრონურად ეს ქულათა სისტემა რამდენად ამართლებს ის ადამიანები, ვინც ვერ იღებენ ბინას, რამდენად მიიჩნევენ ისინი თუ არა რომ სამართლიანი იყო ის რომ მათ ვერ მიიღეს და სხვა მიიღო. ქულათა სისტემა რო არ ყოფილიყო, ყველა დევნილს დამიჯერეთ, რომ ბევრად მეტი უსამართლობის განცდა ექნებოდა და ნამდვილად უსამართლო იქნებოდა ყველა ის ჩვენი გადაწყვეტილება, რომელიცაც მივიღებდით ამ პერიოდში. იცით რომ 2013 წლის აგვისტოსთვიდან არსებობს წესი, მანამდე არ არსებობდა არანაირი წესი ბინების განაწილების, მაშინ შეექმნა და მას შემდეგ ძალიან ბევრი ცვლილება განიცადა, მუდმივად იხვეწება და ჩვენ ამას ვაკეთებთ არა მარტო ჩვენ, არამედ დევნილებიდან წამოსული ინიციატივებიც არის ხშირად გათვალისწინებული არასამთავრობო სექტორის ჩართულობით, რა თქმა უნდა ბუნებრივია და სახალხო დამცველის ოფისით ჩართულია ამ საქმიანობაში. ჩვენ მუდმივად წელსაც რამოდენიმე ცვლილება განვახორციელებთ წლის დასაწყისში, რომელიც ფიქრობთ, რომ კიდევ უფრო შეუწყობს ხელს, რომ სწორად აისახოს დევნილი ოჯახის მდგომარეობა, როგორც სოციალური, ასევე მისი საცხოვრებელი პირობების მდგომარეობას კიდევ უფრო მეტად ასახავს ეს ცვლილებები. ასე რომ ეს პროცესი მუდმივად იხვეწება და თვითონ დევნილებშიც უკვე განცდა იმისი, რომ ეს უფრო სამართლიანია, უფრო მეტად არის, თუმცა რა თქმა უნდა არიან ადამიანები, ვისაც მაინც რჩება ისეთი შთაბეჭდილება, რომ ქულათა სისტემის გარეშე უკეთესი იქნებოდა ბინების განაწილება. ეს ის ადამიანები არიან ძირითადად, ვისაც არ მოუწია და ამ ქულების სისტემით ხედავს, რომ უახლოეს ხანებში შეიძლება ვერ მიიღოს ბინა და მათი გასაგებია, მათი პოზიციაც ამ შემთხვევაში. პატრონურად, ჩვენ კიდევ ბევრი სარედაქციო კითხვა გვაქვს, მაგრამ სმენელი გველოდება უკვე და ჯერ მისი კითხვა მოვისმინოთ. ალო, გისმენთ? გამარჯობათ, ესე იგი დიახ, გისმენთ? ძალიან კარგი, მე ახალგაზრდა, კერძო სოხუმიდან. დიახ, ახალ სოხუმიდან. ეს რა შეიძლება, ეს რა შეხება? როცა ვარჩევთ აი ამ ქულები, თავიდან ესენი არიან გაჭირვებულები, ესე სადღაც ფარდულში ცხოვრობენ და გეოვნები მიწურში ცხოვრობენ და როგორც კი მიცმირცეს ბატონო თქვენს მიერ ქულებით მიცემ და ამ ბინებს, სატომღაც ორ სამთოში მათ ეზოში ჯიპები დგას, ჰამერი დგას, არ მინდა პედაბერ გადავიდე, მაგრამ კარგი კარგი, ესე იგი 10 და 20000 დოლარიან მანქანები დგას, ვისაც ბინებს აზრ ორ სამთოში და როგორ ხდება ეს? ამ ჯიპებს თქვენ ვერ ხედავთ? იქნება აქ კორუფცია, სადაც ფულია, გესმით? და მე ზუსტად ვიცი, ეგ არა, მე აფხაზეთიდან და ვიცი, ყველა ერთმანეთს ვიცნობ, იმიტომ რომ გაჭირვება გვაერთიანებს და ნამდვილად ესე იგი შიშენო პირები ხართ ოჯახში, ხო? და მაგათ არაძლევენ, ნამდვილად მიწურში ცხოვრობენ და მაგათ არაძლევენ და უცებ გამოუჩნდებიათ მე ჯიპი ორ სამთოში ბინას როგორც კი მიიღებენ, ეგრო ეზოში ურგაია, რომ იგი ამბავია ადგილობრივ შეშურდება, ისე ცხოვრობენ და მეორე შეკითხვა. დიახ, ესე იგი რომ ვაპარებთ ამ ბინებს კარგია, მაგრამ ერთი დაგისახელებ თქვენ რომ რომელიმე ხარისხიანი რომელი გააკეთეთ 4-5 თვეში, ესე იგი დეფორმაციას იღებს რაღაც რემონტი, კანალიზაცია ეგრევე მწყობრიდან გამოდის, ტუნჩოდებული სისტემა არ მუშაობს, ეს მოსწუმრება ხო არ არის რა? ეს თუ გაჭირვებულია და თუ რაღაცა არ უხილდა, ჩვენ ამით ვეხმარებით? როგორ ვეხმარებით? ჩვენ ვისტუმრებთ ამ დროებიდან? მე თუ ისევ სარემონტოს უტოვებ, მაშინ რა გამოდის? ან ხარის ხომ არ ვაკლებ? თუ ვაკლებ, წადმიდით ეცალ ხო? თუ ვიღაცამ გადაწყდა რომ გაუკეთოს დევნილებს რაღაც კარგი საქმე, ის ბოლომდე არის გაწერილი და დაგაწერილია, გამოდის რომ თურმე აკლია ხარის ხო საქმეს? ესე იგი სადაც ბევრი ფულია ყოველთვის კორუფცია და თქვენ თუ პატრონი არ გყავთ, იმას თუ ყავთ პატრონი, ვინც ამას გეგმავს აი ამ იმასა ჩვენს დახმარებას. კარგი, გასაგებია, გასაგები თქვენი შეკითხვები, მოვინიშნეთ ბატონი მურადი, რა თქმა უნდა გიხსნით. კი ბატონო, აუცილებლად. ჯერ პირველი შეკითხვა ფაქტობრივად ჩვენი მსმენელის საუბრიდან და მინიშნება გამოვიდა ისეთი, რომ ვისაც
კარგი ცხოვრება აქვს, ის იღებს ბინას და შემდეგ გამოაჩენენ ხოლმე ამ ჯიბებს და იმას და აი რანაირად ეს სისტემა, გულათა სისტემა. გულათა სისტემა. სწორად მუშაობს ბატონო. გულათა სისტემა, აბსოლუტურად ყველა ამ გულათა სისტემაში ახლა ადამიანები ხვდებიან, ვინც ნამდვილად არიან გაჭირვებულები ძალიან დიდი რაოდენობით. სოციალურად დაუცველია ოჯახების 80% ჯერ კიდევ ვინც ბინებს იღებს. ეს ერთი. მეორე, გულათა სისტემაში გარდა სოციალური მდგომარეობისა, ჩვენ გვაქვს გათვალისწინებული ომში დაღუპული ოჯახის წევრები და ხშირ შემთხვევაში ისინი შეიძლება სოციალურად დაუცველები არ იყვნენ, მაგრამ იღებენ საკმაოდ მაღალ ქულებს, იმიტომ რომ მიიღე ომში დაღუპულის ქულა არის 3 ქულა, ჯილდო მიღებული, რომელიც გარდაცვლილს შეიძლება ჰქონდა მიღებული და ასე შემდეგ, ამებშიც ქულებს აგროვებენ და მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი შეიძლება არ იყოს სოციალურად დაუცველი, არ კონდეს შემოსავლის პრობლემა, მაგრამ თუ მას ბინა არ გააჩნია, შეიძლება მანქანა წავდეს და ასე შემდეგ, მაგრამ თუ მას ბინა არ გააჩნია და ქულებით აგროვებს, ესე ვთქვათ, საკმარის ქულების რაოდენობას, ის იღებს ბინას. გარდა ამისა, ჩვენ თვითონ ძალიან ბევრი, ყველა ადამიანი ბუნებრივია ცდილობს, რომ სხვაზე ადრე მიიღოს ბინა. შესაბამისად, დიდი ნაწილი ამ ადამიანების ცდილობს, რომ რაღაცნაირად ხელოვნურად შექმნას ისეთი პირობები, რომლითაც მაღალ ქულებს მიიღებს და ასე შემდეგ. ჩვენ მუდმივად, რაზეც მე ვახსენე, რომ იხვეწება ეს სისტემა, ვაკეთებთ იმის, ესე ვთქვათ, დიახ, მონიტორინგსაც ვაკეთებთ, მაგრამ ამ სისტემა როგორც მუშაობს, თუ რაღაცას ჩვენ ახალ კრიტერიუმში შემოვიღებთ, ამის საპასუხო დევნილები რაღაცას მოიგებიქრებენ კიდევ. ჩვენ შესაბამისად კიდევ ვცდილობთ, რომ რაღაცა არ გამოგვაპარონ ამ შემთხვევაში და ქონია შემთხვევები, რომ დავუშვათ დევნილი ნამდვილად ცხოვრობდა სარდაფში 2 წლის განმავლობაში და ასე შემდეგ, მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ სანამ ბინას მივცემდით, მაინც გავარკვიეთ, რომ რაღაც ალტერნატიული, რომელიც თავის სახლზე არ ქონდა გაფორმებული, ესეთი სახლი გააჩნდა და ეს არის მუდმივად, იმიტომ რომ ჩვენთან ბინის მიღების კანდიდატი, როცა არის 1000 ოჯახი, ქულების მიხედვით დაახლოებით 400-მდე ოჯახი, ანუ 40% ერჩება იმ ქულებში და 40% იღებს ბინებს, იმიტომ რომ დანარჩენს ყველას აქვს გარკვეულწილად რაღაცა გაკეთებული. შესაბამისად, ახლა რასაც ბატონი ამბობს, მე მესმის, რომ შეიძლება ვიღაცა იქ ოჯახი ყველა ერთნაირად სოციალურად დაუცველი არ მოხდეს, როგორც გითხარით, სხვადასხვა კრიტერიუმებით. გარდა ამისა, ობიექტებს, რომელსაც ჩვენ ვცვლით, ზოგიერთი ობიექტი არის, რომელიც როგორც სახელმწიფო მნიშვნელობის ობიექტი ჩვენ ვცვლით და იქ სავალდებულო არ არისო ყველა დევნილი ოჯახი, იქ ვინც ცხოვრობს, იყოს, ესე ვთქვათ, სოციალურად დაუცველი. მაგრამ რა კი ობიექტიდან უშვებთ? მაგრამ რა თქმა უნდა, რა კი ობიექტიდან უშვებთ? თუ მას არ გააჩნია საკუთრება, მას ვაძლევთ ბინას და ესეთი უამრავი შემთხვევა გაქვს. 25% ჩვენი ბინების მიდის ესეთი ობიექტი, ან გრევადია ობიექტი, ავარიულია, ან ესეთი ობიექტი. შესაბამისად, ბუნებრივია იქნება ადამიანები, ვისაც მანქანა წავს და ასე შემდეგ და უნდა იყვნენ კიდევაც ესეთი ადამიანები. და ნეტა ბევრი იყოს ესეთი და ჩვენ პირიქით, შემოსავლის მაჩვენებელში ახლა ქულა საერთოდ გავაუქმეთ და ხელს უწყობთ ამ ადამიანებს, რომ რაც შეიძლება მეტი დასაქმების, ხელშეწყობის მიზნით საარსებო წყაროების სააგენტო შევქმენით, რომელიც ხელს უწყობს მათ დასაქმებას და ესე ვთქვათ განვითარებას. ბატონობრად, ვიდრეს ხარის შეხებით, კიდევ ერთი მსმენელი გვეულდება და მისი შეკითხვას მოვისმენო ჯერ. გისმენთ, ალო. ალო, გამარჯობა ბატონო გიორგი. გაგიმარჯოთ. როგორ ბრძანდებით? მადლობთ, მადლობთ, არავიშავს. ელავიდან გაწუხეთ. კი ბატონო, კი ბატონო. ბატონო გიორგი. ბატონო. მე ერთი ორი სიტყვა უნდა გითხრათ, არ გამტიჩოთ რა. გისმენთ, კი ბატონო. ანამდე საბჭოთა კავშირის დროს მე საბინაო სამართველოს უფროსად ვიყავი. აჰა. და ყოველ წელიწად სახლებს ვაშენებდით, უფასოდ ვარიგებდით ბინებს. კი ბატონო. უფასოდ უბინავებს. კი ბატონო. ხო და ეხლა უბინავები ისეთი ბევრი ყავ, რომ მეტი არ იყოს და იქნებ და 10% თუ უწება აშენებდა, რომელიმე უწება 10% ქალაქს აძლევდა, 10% და 10%-ში ვასახლებს ამხარს. ამიტომ იქნება 10% გაითვალისწინონ ის, რომ აი რაც საქართველოში ძალიან დღევანდელ დღეში უბინავები არიან, ცოტა შეღავათი მივცეთ და 10% ბევრი არ არის და სამაგეროდ ყოველ წელს რო ასე 10-10% ვაძლევთ, ცოტა რაღაცა გამოვა.
გასაგები დიდი მადლობა. დიდი მადლობა ძარისთვის, ეს რა თქმა უნდა არ შეეხებოდა დევნილებს, ოღონდ ამ მოდნო მოგვიანებით უპასუხეთ, მაგრამ ჯერ ხარისხზე თქვენ უკვე ბრძანეთ ბატონო მურად დღევანდელ გადაცემაშიც, რომ ნოემბერში უნდა ჩავიბაროთ მთლიანად ეს შესრულებული სამუშაო. აი ეს შესრულებული სამუშაოს ჩაბარება რამდენად კომპეტენტურად ხდება? ყველა სამუშაოს შესრულება თუ არა სამშენებლო ვინიბარებს? აი ჩვენ გვყავს ტექნიკური ზედამხედველობის დეპარტამენტი, რომელიც იბარებს ამას, მაგრამ იბარებს შესაბამისი ექსპერტიზის დასკვნების საფუძველზე და სამხარაული სახელობის ეროვნული საექსპერტო ბიურო. ამაზე დიდი ბიურო საქართველოში არ არის და მისი დასკვნების საფუძველზეა ყველა ეს ბინები ჩაბარებული. რაც შეეხება ხარისხს, ეხლა ჩვენ საერთოდ 2015 წლიდან უარი განვაცხადეთ რეაბილიტაციაზე ყოფილი, ესე ვთქვათ, ადმინისტრაციული შენობების ან კარკასული შენობების, იმიტომ რომ სწორედ მიუხედავად იმისა, რომ რემონტს, რეაბილიტაციას, სრულ რეაბილიტაციას უტარებდით ამ ობიექტებს, ვინაიდან თავიდანვე არ იყო გამიზნული საცხოვრებლად, ბუნებრივია შემდგომში ბევრი პრობლემები ჩნდებოდა და ჩვენ მისი მოვლა შენახვა, ჩვენ და ადგილობრივ თვითმმართველობას, როცა უკვე საკუთრებაში გადავცემდით დევნილებს, უფრო ძვირი უჯდებოდა. ამიტომ მინისტრის გადაწყვეტილებით 2015 წლის მერე დევნილებს ვაძლევთ მხოლოდ ახალაშენებულ კორპუსებში ბინებს. ეს ძირითადად ეს კორპუსები არის, რომელიც ჩვეულებრივი მაცხოვრებლებისთვის შენდებოდა თბილისში და ჩვენ ასე ბინიდან ყიდულობს მოშლა და იქ რაღაცა ასეთი რაც ჩვენ მასვენებს ზანა. რა თქმა უნდა გამორიცხულია. საუბარია ხუალინგზე, სადაც თბილისში ბინები გადავეცით და ხუალინგში ახლა კანალიზაცია მოეშალა ვინმეს, ანუ 27 კორპუსიდან ჩვენია 9 კორპუსი, სადაც შერეულად არის ოჯახები განთავსებული და ასევე თბილისში რაც კი ბინები გვაქვს ნაყიდი 20-30 ბინა არის, ზოგიერთ კორპუსში 10 ბინა ჩვენი, დანარჩენი გაყიდულია ჩვეულებრივ საბაზრო ფაში ეს ბინები. ასე რომ მსგავსი პრობლემები ახალაშენებულ კორპუსებში შეუძლებელია უბრალოდ იყოს და არც არსებობს და ჩვენ როგორც გითხარით 2015 წლის მერე არც ერთი რეაბილიტირებული ბინა არ გადაგვიცია დევნილისთვის. 2015 წლიდან უბრალოდ ყველა ახალაშენებულ კორპუსებში დღესაც შენებლობა ზუგდიდში, ქუთაისში, წყალტუბოში, გორში და ასე შემდეგ, სადაც მიმდინარეობს მხოლოდ ახალაშენებული კორპუსებია, ანუ ყიდულობთ ახალაშენებულებს მენაშენეების პროექტის ფარგლებში ან ჩვენ თვითონ ვაშენებთ. ანუ გარანტირებული ხარისხი. რა თქმა უნდა, გარანტირებულია ხარისხი, იქ გამორიცხულია მსგავსი რამე პრობლემა იყოს. კიდევ გულოდება მსმენელი, ვიდრე 10%-ზე იტყვით რაიმეს, გისმენთ, ალო? მოგესალმებით ბატონო გოგი, მიესალმებით. და ასეთი კითხვა მექნება. აი ვთქვათ, ბანკმა გაუყიდა ოჯახს ბინა. იქ ითვლება თუ არა უბინაოდ და თქვენი სტუმრა ბანკმა გაუყიდა? თუ რას ამბობთ? ბანკმა გაუყიდა ბინა. დევნილ ოჯახს? Ну, ჩვეულებრივ ოჯახს. თუ ითვლება უბინაოდ და აი პრევენცია თუ არის რამე, რომ თქვათ, აი გაყიდვის მომენტში სახელმწიფო დაეხმაროს და ნაკლები თანხები დაეხარჯოს, თქვათ, მერე შეძენაზე და ასე შემდეგ. და კიდე ერთი საკითხი, სტობილებთან დაკავშირებით. ეს ადამიანები სოხუმში და თქვათ, იგი აფხაზეთში ზოგადად ძალიან კარგად ცხოვრობდნენ, იქ დარჩათ სახლები, ბინები და აი საერთაშორისო კანონმდებლობა თუ ავალდებულებს თქვათ აფხაზეთის ავტონომიას, რომ რაღაცნაირი დონის მაინც კომპენსაცია გაუწიოს ამ ხალხს. მადლობთ. მადლობთ. კიდევ ერთი მსმენელი ხაზზე, ბატონო მურად, მისი კითხვას მოვისმინოთ. ალო, გისმენთ? გამარჯობა. დაგიმარჯოთ. აი სტუმარი შეიძლება და გიან ჩავერთე და ვიდარეს. მოკლედ ვიტყვი მაშინ ლტოლვითა და განსახლების სამინისტროს დევნილთა საკითხების დეპარტამენტის უფროსი ბატონი მურად აბლოთია. მოდით თვისარგებლებს შემთხვევი და იმასაც ვიტყვი, რომ ჩვენ ვართ ახლა ღია ეთერში, მაგრამ თუ კი სურვილი გექნებათ, რომ გააცემა განმეორებით მოისმინოთ ჩვენ უძირფასო რადიო მსმენელებო, შედით ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია radio1.gr. ახლა გისმენთ ჩემ ბატონო. ხო და იო. ბატონი მურად აბლოთია, დევნილთა დეპარტამენტის უფროსი. ხო, ძალიან კარგია მართლა, кай საქმე კეთდება, რომ უსახკარო დევნილები სახლებიან, იღებენ კორპუსებს, ეს ასეც უნდა იყოს, მაგრამ მაინც ერთი ტკივნეული საკითხი ისმება მას, გვინდა თუ არ გვინდა. თქვა და მოხდა სასწაული და დაგვიბრუნდა ფხაზე და მოხდა ტოლების დაბრუნება. აჰა. უკვე დასახლებული, დამკვიდრებული მოსახლეობა მოინდომებს ღად ზღაგლეში დაბრუნებას და ქაურის მიტოვებას.
აი ხალხი კითხვა სწორად გამიგეთ. გასაგებია. შეხედე გრაფმანდას ბარა. აი რომ მოხდეს ასე, აი მაშინ როგორი ქმნა საკითხი, აი ეს გასაგებია თქვენი კითხვა, ნამდვილად სწორად გავაგეთ, მადლობა ზარისთვის. ჯერ იმ ბატონს უყვარს ხვეთ საბჭოთა პერიოდშიო 10%-ს სად ვაზლებდითო, ვისაც ბინა არ ქონდა, რასაკვირველია ახლა ეს მოკლედ ვიტყვი ისევ დემილთა და განსახლების სამინისტროს ჩვენი კომპეტენცია არ არის ამ შემთხვევაში. თან იმედენი გაქვთ თქვენ, თქვენი პრობლემა რომ ამაზე ვერც კი იფიქრებთ, ხო, რომ რაღაც სხვა ვინმე შეუშვათ იმ ჩვენი სამინისტროს კომპეტენცია ამ შემთხვევაში ეს არ არის, ბუნებრივია ჩვენ სახსრები გამოყოფილი გვაქვს რომ სწორედ დემილებისთვის ავაშენოთ და სხვას ესე ვთქვათ ეს ბინები ვერ გადაეცემა. Ну, ეს ამ შემთხვევაში არ არის ჩვენი კომპეტენცია. კი, ბატონო, რასაკვირველია, არ არის ჩვენი კომპეტენცია, იგივე ალბათ ამავე ასევე უპასუხებთ ქალბატონს, რომ ბანკმა გაუყიდა და ამ ჩვენ ამ შემთხვევაში, იმიტომაც დავაზუსტებინეთ, რომ თუ დევნილი ოჯახი არის ამ შემთხვევაში, ჩვენ გვაქვს ძალკე პროგრამა იმ დევნილი ოჯახებისათვის, რომელსაც იპოთეკით აქვს გვინები შეძენილი და მათ 20000 ლარით ვეხმარებით ჩვენ იპოთეკური სესხის დაფარვაში. ამ შემთხვევაში ვისაც ბინა აქვს შეძენილი, მაგრამ არა დევნილ მოქალაქეებზე ამ შემთხვევაში ჩვენ სამინისტროს კომპეტენცია არ გააჩნია. მაგრამ დევნილებთან დაკავშირებით ქალბატონმა ისიც იკითხა, აი თქვა რომ იქ კარგად ცხოვრობდნენ ეს ადამიანები და რაღაც კომპენსაციას იქ დაკარგული ქონების კომპენსაცია რესტიტუციაზეა საუბარი, იქ არსებული ქონების ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს ცალკე მიმართულება, ჩვენს დეპარტამენტში არის ცალკე სამმართველო რომელიც მუშაობს, თუმცა ძირითადად შაობა მიმდინარეობს ახლა აგრიცხვაზე, იქ რაც ქონება იყო იმის აგრიცხვაზე, უბრალოდ ეს ძირითადში აგრიცხულია, 66000 ქონებრივი დეკლარაცია გვაქვს ჩვენ უკვე მიღებული, რომელიც ელექტრონულ ფორმატში გადადის, ამ ეტაპზე ამას ვაკეთებთ და გარდა ამისა მიმდინარეობს შაობა, რომ გარკვეულწილად წინასარი რეგისტრაციის ამონაწერები გავცეთ, ანუ დამადასტურებელი დოკუმენტი იქ არსებული ქონების ვისაც გა ჩდა საქართველოს მოქალაქეებზე და მოქალაქეების არქონე პირებზე წყველას. ამის შემდგომ შეიძლება იყოს საუბარი დაკარგული ქონების რესტიტუციაზე და ასე შემდგომ. ჯერჯერობით ვართ იმ ეტაპზე, რომ ქონების ზუსტი აღრიცხვა მოხდეს, იქ არსებული ქონებების გვაქვს აეროკოსმოსური გადაღებები, დადგენილი ყველა ეს ქონება და ყოველ კონკრეტულ ქონებრივ დეკლარაციაზე შესაბამისი ორთოფოტო არის ამ შემთხვევაში დართული, რომ ჩვენ ნამდვილად ვიცოდეთ რა ქონებას ფლობდნენ იქ ჩვენი მოსახლეობა და ასევე სახელმწიფოსაც რა ქონება გააჩნდა. მიუხედავად იმისა, რომ დღეს შეიძლება ის ქონება განადგურებული იყოს, ჩვენ ეს ყველაფერი უკვე დაფიქსირებული გვაქვს აბსოლუტურად ყველაფერი 89-90 წლის მდგომარეობით. და ის მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ჩვენმა მსმენელმა ახსენა, ვიდრე ბატონი მურადი უპასუხებს ამ კითხვას, მე შემიძლია ვთქვა, რამ ვისაც ვისნობ დევნილს და ვისთანაც დასმულა ეს საკითხი, ყველა მზადარი როგორც არ უნდა კარპირობებში ვიყოთ, ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით ჩვენს მშობლიურ ადგილებშიო, ასე ამბობენ ეს ადამიანები და ახლა ბატონი მურადი რას გვეთქვის არის. კი ბატონო, ნამდვილად ესეა, სწორად ბრძანებთ, იმიტომ რომ 2016-15-ის ბოლოში 16 წელს ჩატარდა კვლევა გაეროს ტოლველთა უმაღლესი კომისარიატის დაკვეთით და მათ შორის დევნილების სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე, მათ განწყობებზე და ასე შემდგომ. ერთ-ერთი შეკითხვა იყო სწორედ ეს, რომ თუ რამდენი დევნილი ოჯახი, მათ შორის ისინი, ვინც უკვე დაკმაყოფილებული აქვს ძელვადიანის საცხოვრებლით, მიღებული აქვს ახალი ბინა თბილისში ან ქუთაისში, ბათუმში, ესე ვთქვათ, მნიშვნელობა არ აქვს, მათმა 94%-ზე მეტმა განაცხადა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მათ აქ რა საკუთრება ექნებათ, როგორც არ უნდა იყვნენ მოწყობილი, ისინი პირველივე დღეს ზადარიან, რომ დაბრუნდნენ და აქვთ ამის სურვილი, რომ აუცილებლად დაბრუნდნენ აფხაზეთში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამის შრება არ გვექნება და შესაბამისად 5-6% ესეთი შიდა მიგრაცია ყოველთვის იყო და შესაძლებელია დასაშვება და ეს დასაშვებია აბსოლუტურად. თუმცა, ახლა 94% ძალიან დიდი ციფრია, ვინც მზად არის, რომ იქ დაბრუნდეს ისე. მადლობთ ბატონო მურად. კიდევ ერთი ცოტა საჩოთირო საკითხიც კი შეიძლება იყოს, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანისგან, მათ შორის გადაცემის მსვლელობის დროსაც დაურეკავთ მსვლელებს და ასეთი ზარები ყოფილა, უთქვამთ მათ, რომ აი დევნილმა მიიღო ბინა, გაყიდა და მერე მეორე მიიღო კიდე და იმასაც გაყიდის და რაღაც ასეთი თემები არსებობს და რამდენად ხდება ამისი მონიტორინგი, ამ ძველი სიტყვა გამოვიყენოთ, კონტროლი
როლი ამ ვითარების და რამდენად ვართ ამისგან დაზღვეული. თუმცა მოდით აქ ისის თქვათ ბატონო მურად, რომ ის ოჯახები, რომლებიც აი 2015-ის შემდეგ უფრო მოწესრიგებულად იღებენ ამ ბინებს, იმ ოჯახმა თუ ბინა გაყიდა, ეს არ არის კრიმინალი, ეს მისი საკუთრებაა უკვე. სახელმწიფო გადას ამას საკუთრებაში, იმან თუ ბინა გაყიდა რაღაცის გამო, ან უკეთეს, ან უარეს პირობებში გადავიდა, ეს უკვე მისი საქმე უნდა იყოს და ამაზე არც გული დაუკვდეს, არც თვალი დაუკვდეს იმ ბინაზე და არც თქვათ, რომ აი მან ბინა გაყიდა. გაყიდა, ასე ჩათვალა საჭიროდ, მისი საკუთრებაა და როგორც უნდა ისე მოექცეულა. მაგრამ ჩვენი ამოცანა არის ის, რომ 2 და 3 ამ აბინა არ გაიცეს. 2 და 3 ბინის გაცემა ეს აბსოლუტურად გამორიცხულია, იმიტომ რომ ნებისმიერი დევნილი ოჯახი, როგორც კი მიიღებს საცხოვრებელ ფარცის დევნილთა მონაცემთა ბაზაში მოინიშნება და გამორიცხულია მან, რომ მეორედან მესამედ ბინა მიიღოს. აქ საუბარია დევნილები ხშირად ამბობენ იმაზე, ეს არის წინა პერიოდზე საუბარი 2007 წლამდე, სანამ იქნებოდა სტრატეგია და საერთოდ დევნილების დაკმაყოფილების, ესე ვთქვათ, და დაკმაყოფილება დაიწყებოდა. მანამდე დევნილები თვითნებურად იკავებდნენ ბევრ ფარცს, ხდებოდა შეჭრები, შესვლა, ზოგან თვითმართველობაც უშვებდა და მათთვის საკუთრებაში გადაცემის პროცესი არ ხორციელდებოდა არაფრის. შესაბამისად, თვითნებურად ერთმანეთთან შეთანხმებით ამ სახელმწიფო ქონებას, ან თვითმართველობის ქონებას, ან კერძო პირების ქონებასაც ხშირ შემთხვევაში ყიდიდნენ ერთმანეთზე თვითნებურად. ამაზე არის საუბარი. თორე სახელმწიფოს დაკმაყოფილების შემდგომ გამორიცხულია რომელიმე დევნილმა ოჯახმა, ესე ვთქვათ, ხელმეორედ მიიღოს ფარტი. ხელმეორედ, თორე ის თუ გაყიდა, როგორც ის თუ გაყიდა, ესე ვთქვათ, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პრობლემა არის. დევნილ ოჯახებს ჩვენ ძალიან კომფორტული კარგ ბინებს, რომელსაც ვაძლევთ, ხშირად აქირავებენ ამ ბინებს და თვითონ გადადიან სხვა შედარებით, ესე ვთქვათ, პირობებში. ხო, ნუ შეიძლება არც თუ ისე კარგ პირობებში, მაგრამ მათთვის ეს მისაღებია, იმიტომ რომ თვითონ უფრო იაფად ქირავენ და ამას აქირავებენ ძალიან ძვირად. კონკრეტულად ვიცით ესეთი ოჯახები და არის ოჯახები, რომლებმაც ეს გაყიდეს და სხვა იყიდეს, სხვაგან წავიდნენ, ან უფრო გაფართოვდნენ. ანუ ეს არის მისი ნება უკვე, რა თქმა უნდა. უნაკლო საკუთრების გადაცემა არის, ესე იგი ჩვენ ისინი მესაკუთრები გავხადეთ და ბუნებრივია ამ საკუთრებას არანაირი ნაკლი არ გააჩნია და სრულად თავისუფალი არიან იმაში, რომ მათ ეს გაყიდონ. გარდა ამისა, ჩვენ გავითვალისწინეთ, რომ ამ შემთხვევაში ყველა ოჯახის წევრი სურვილი ყოფილიყო გათვალისწინებული და რომელიმე ოჯახის წევრს არ ქონოდა შესაძლებლობა მარტო მიიღო გადაწყვეტილება, მარტო გაეყიდა, 2013 წლიდან ყველა ოჯახის წევრი თანამესაკუთრე არის მცირეწლოვანი ბავშვების ჩათვლით ამ ბინების, რომელსაც ჩვენ ვაძლევთ. შესაბამისად, მთლიანობაში, ერთიანობაში თუ ოჯახი შეთანხმდება, ბუნებრივია მათ სურვილია, რას გააკეთებენ ამ შემთხვევაში. მაგრამ სახელმწიფოს მხრიდან მეორე ვერაფერს ვერ მიიღებენ, ვერც დროებით საცხოვრებელს და ვერც ვერაფერს. მეორედ სახელმწიფო უკვე აღარ გასცემს ფონდს. აა, გამორიცხულია, მსგავსი რამ შეუძლებელია. ჩართოთ მაშინ კიდევ ერთი მსმენელი. ალო, გისმენთ? ახლა მასაც მოუსმინოთ, გისმენთ? დიახ. ბატონო, როგორი გამარჯობა. გაგიმარჯოთ. აა, ბატონო მურადისა, მაგ ესეთი შეკითხო. დიახ. ძალიან კაია, ყველაფერი სიკეთეთ. აი თუ ეს პროგრამა ეხება ეკო ემიგრანტებს, თიკი ეკო ემიგრანტებს საქართველოს ფარგლებიდან. რომელი ემიგრანტი მოახდინა ემიგრანტად სტიქია. ვიცი სტრანდა სხვადასხვა მოვლენა. ეს დემთა სამედიცინოში მე მყავ და დედა. ნუ აღარ არის დედა ჩემი. მაგრამ ის მეკუთრეო დარჩი მე. ხო? და სამედიცინო მომცა ეს განკარგულება, რომ თქვენ შეგეხებათ ეს ყველანაირი რეგიონალ რაიონებში და ბოთხონადი იქნება თქვენი საკითხი, რომ ბინების გაცემის შემთხვევაში დედა თქვენს მიეცემა თავშესაფარი. ნუ დედა ჩემი აღარ არის. თუ იყო ეს მიწისძვრა 2009-ში, დედა ჩემს კომისიამ დაუდგინა პირველი კატეგორია და გამოუღო კომპენსაცია უნდა მიიღოს 15000. და 15000-ის მაგივრად მიწეს 4000 და გახადეს ეკონომიკრანტი. მე დედით ვინ ხელი კი არ მიგრია, მაგრამ ნუ მთავრობა მიცხა ესეთ რამე ეხება. აი დღეს თუ განხორციელდება თქვენი პროგრამით, აი უნდა დედა ჩემზე, უნდა დედა ჩემის გასაც ყოფ ადამიანებზე ეს საბინაო დახმარება. გასაგებია, დიდი მადლობა. რასაკურველია, ეს ეხება ხო თქვენ სამინისტროს?
ჩვენთან ცალკე დეპარტამენტია ეკომიგრანტების საკითხებზე, რომელიც მუშაობს და საკმაოდ აქტიურად, განსაკუთრებით ბოლო წლებში. მათი დაფინანსებაც გაიზარდა სახელმწიფოს მხრიდან და საერთაშორისო ორგანიზაციების დაფინანსებითაც აქვთ პროექტები, რომელსაც ახორციელებენ, სხვადასხვა სახის პროექტები. მათ შორის საცხოვრებლით უზრუნველყოფასთან დაკავშირებით არის სახლების შესყიდვის პროგრამა ეკომიგრანტებისათვის, 25,000 ლარით ფინანსდება სახლების შესყიდვის პროგრამა და უნდა შეავსოს განაცხადი ნებისმიერმა მსურველმა, ისევე როგორც დევნილი ოჯახი ავსებს განაცხადს, ასევე ეკომიგრანტმა უნდა შეავსოს განაცხადი. მას უნდა ჰქონდეს დამადასტურებელი კატეგორია, რომელზეც ბატონმა ისაუბრა, პირველი კატეგორია, მეორე თუ როგორც არის კატეგორია, და შესაბამისად მერე უკვე ჩვენები შეისწავლიან ამ საკითხს. გარდა ამისა, მათ აქვს შესაძლებლობა, რამდენადაც მე ვიცი, როგორც ხარით სხვა დეპარტამენტია, მაგრამ ჩვენი სამინისტროსი, რომ ეს განაცხადები შეავსონ როგორც საზოგადოებრივ ცენტრებში, ასევე იუსტიციის სახლებში, ყველგან შეუძლიათ შეავსონ ეს განაცხადი და მერე უკვე ჩვენები შეისწავლიან ამ საკითხს და შესაბამისი გადაწყვეტილებებიც იქნება მიღებული. ამ მხრივ დაფინანსება ყოველწლურად იზრდება და შესაბამისად მათაც აქვთ შესაძლებლობა, რომ მოხვდნენ ამ პროგრამაში. ჩვენი გადაცემის დიდი ნაწილი გავიდა, უკვე დროის დიდი ნაწილი გავიდა, მაგრამ ჩვენ ვერ ამოვწურეთ ჯერ საბინაო საკითხი და ალბათ ეს ბუნებრივიც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. ეს არის რითაც დაკავებულია სამინისტრო, უშუალოდ დევნილთა საკითხების დეპარტამენტი, მაგრამ მოდით მაინც გავაგრძელოთ ამ თემაზე, ბატონო მურად, და ის საკითხი შევახსენოთ ჩვენს მსმენელებს, რომ გარდა ამ ახალი აშენებული ბინებისა, სამინისტროს აქვს კიდევ რამდენიმე ძალიან მისაღები, ძალიან კარგი და საინტერესო პროგრამა, რომლითაც, როგორც ჩვენ ვიცით, დევნილები სარგებლობენ. კონკრეტულად ბინების შესყიდვა სოფლებში, სხვადასხვა დასახლებულ რაიონებში, აი ეს როგორ ხდება, თუ ხორციელდება, თუ გრძელდება ეს პროგრამა? ჩვენ გვაქვს რამოდენიმე პროგრამა, მათ შორის ერთ-ერთი არის სახლების შესყიდვის პროგრამა, რომელიც ძირითადში დევნილებში ცნობილია როგორც სოფლად სახლის პროგრამა, იმიტომ რომ ძირითადად სოფლებში ყიდულობენ ამ სახლებს. ანუ მათზეა დამოკიდებული საჩიარჩევს და კი ბატონო, აბსოლუტურად 17-დან 31,000 ლარამდე ვაფინანსებთ ამ პროგრამის ფარგლებში დევნილ ოჯახს და მათზეა დამოკიდებული თუ რომელ სახლს შეარჩევენ მათი სურვილის შესაბამისად. ერთადერთი ჩვენ რასაც ვაკეთებთ, შეფასებას ვაკეთებთ, არ იყოს ეს ნგრევადი და ის ღირებულება, რასაც თანხას ვიხდით ექსპერტიზამ, ესე ვთქვათ, ექსპერტიზამ, რა თქმა უნდა. დანარჩენი აბსოლუტურად მათზეა ეს არჩევანი დამოკიდებული, ძალიან დაბალი ქულებით, 3.5 ქულით საკმარისია დაფინანსების მოსაპოვებლად. დღეისათვის ჩვენ უკვე 2000-ზე მეტი ოჯახი გვყავს ამ პროგრამით დაკმაყოფილებული. მომავალ წელს ეს დაფინანსება კიდევ უფრო მეტად იზრდება, წელს თუ იყო 11 მილიონი დაფინანსება ამ პროგრამის ფარგლებში, მომავალ წელს 23 მილიონი არის, ანუ 120%-ით იზრდება დაფინანსება ამ პროგრამის, რომ მოთხოვნარი ძალიან. ანუ პოპულარულია და მოთხოვნადი ხო? 10,000-ამდე განაცხადი გვაქვს მიღებული და როგორც გითხარით 2500-ამდე უკვე დაკმაყოფილებული გვყავს, შესაბამისად ფიქრობთ, რომ კიდევ უფრო მეტად გავააქტიუროთ და მომავალ წელს და ასევე შემდგომ წლებშიც ესევე გაზრდილი დაფინანსება ჰქონდეს ამ პროგრამის ფარგლებში. ამ პროგრამაში ძალიან აქტიურად ჩაერთო თბილისში რეგისტრირებული დევნილებიც, იმიტომ რომ თბილისში რეგისტრირებულ დევნილებს დამატებით ენიჭებათ, თუ ამ პროგრამაში გადაიტანენ თავიანთ განაცხადს, 2.5 ქულა ენიჭებათ დამატებით და 3.5 სულად საკმარისია დაფინანსების მისაღებად. თუ დევნილი ოჯახი ცხოვრობს კირით ან ათესავთან და არის თბილისში რეგისტრირებული, ამ პროგრამაში გარანტირებული ქულები აქვს და შესაბამისად ჩვენ ყველას, ვისაც საკუთრება არ გააჩნია, ესეთ ოჯახებს ვაფინანსებთ ამ პროგრამის ფარგლებში და მომავალშიც კიდევ უფრო მეტად აქტიურად გავაგრძელებთ ამას. ვისთვისაც ეს თემა არის ახალი და არიცოდით ამის თაობაზე, ჩვენ ზუსტად იმსვენებო მცირე განმარტებისთვის, ბატონო მურად, თქვენ ბრძანეთ, რომ 17-დან 31,000-ამდე. აი ეს რო უფრო გასაგები გახდეს, ეს 17-დან 31-ამდე სულადობაზეა დამოკიდებული. 1 და 2 სულიან ოჯახებზე არის 17,000 ლარი, 3 და 4 სულიან ოჯახზე 21,000 ლარი, 5, 6, 7 სულიანი ოჯახებისთვის 26,000,
და 8 და მეტი სულადობით 31000 ლარი. ამავე პროგრამ ამ პროგრამის პარგლებში დევნილებს შეუძლიათ ასევე თვითონაც შეიტანონ წვლილი თუ გარკვეული დანაზოგი აქვთ და უფრო ძვირადღირებულ სახლს ხედულობენ თანადაფინანსებით ამ სახლის ყიდვის შესაძლებლობასაც აძლევს ეს პროგრამა. ამიტომ ძალიან ასე ვთქვათ პოპულარულია დევნილებში ეს პროგრამა. გარდა ამისა, როგორც ვისაუბრეთ, ჩვენ გვაქვს იპოთეკის პროგრამა, რომელიც ძალიან პოპულარულია და იქაც იზრდება ესე ვთქვათ მსურველთა რაოდენობა. წელს ჩვენ ყველაზე მეტი რაოდენობით დავაფინანსეთ, წელიწადში 50 ოჯახს ვაფინანსებდით და წელს 165 ოჯახი დავაფინანსეთ და მომავალშიც გეგმავთ, რომ ეს პროგრამა გავაგრძელოთ. გულოდება კიდევ ერთი მსმენელი. ალო, გისმენთ, ეთერში ხართ? დიახ, მოგესალმებით, შეიძლება შეგეკითხო? კი კი კი, ეთერში ხართ, გისმენთ. ძალიან კარგი გადმოცემანი და გული მტკივა, ძალიან ახლობლები არიან ისეთ მდგომარეობაში და უნდა შეგაწუხოთ. ესე იგი, მამაკაცი ოჯახის მარჩენალი ციხეშია 7 წელი დაიჭირეს, იმიტომ რომ ვალი ქონდა და ვერ გადიხადა ვალი. არის ცირეწლოვანი ბავშვი, ყავთ 6-4 წლამდე და დედა მისი ესე იგი სოფლად არიან და დევნილია ოჯახი? შაოდა არაფერი, ბინა ჩადებულია და გაეყიდათ და პენსიონერი ბებია და ვის მიმართონ? დევნილი ოჯახია? ბატონო, დევნილი ოჯახია? არა, დევნილი არა, ისე ომი იყო გორის რაიონში და იმ ომის შემდეგ ვეღარ სამსახური იშოვეს, ვეღარ გორში დაკარგეს, ბინა სოფელში გადავიდნენ და იქ სამსახურები არ არის და ის გზის ფული ხომნა, რომ გორამდე იაროს ადამიანმა სოფლიდან, ვერც მოახერხეს რომ გორში იმუშოს, მოსავალი არ მოვიდა, ყინვა იყო და არავითარი ხილი არაფერი არ მოუვიდათ და იძულებული იყვენ გვალები ისვინ გაყიდეს ბინა და აი არ არიან, უსახკარო არიან და ვის მიმართონ? მადლობ, დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ, ქალბატონო. მართლა ძალიან მძიმე ვითარება აღწერა ჩვენ მოსმენმა, თუმცა როგორც ჩანს, სამწუხაროდ აქ ვერაფერში ვერ დავეხმარებით. ვისაუბრეთ? ალბათ პირველ რიგში ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, თვითმმართველობას მიმართონ და მუნიციპალიტეტებს აქვთ ქერით უზრუნველყოფის პროგრამა, ყველა მუნიციპალიტეტს აქვს თითქმის და შესაბამისად ისინი ალბათ შეეცდებიან რომ დაეხმარონ ასეთ ოჯახს. ანუ სამინისტროს კომპეტენციას ეს სცილდება, ქალბატონო, და თვითმმართველობას მუნიციპალიტეტს მიმართოს, როგორც ბატონი მურადიც გირჩევთ, და დაეხმარებიან, აუცილებლად დაეხმარებიან. ბატონო მურად, დრო თანთან გვეწურება, საბინაო საკითხები ამოვწურეთ თუ? საბინაო საკითხებზე მე უბრალოდ ინფორმაციისთვის, მაინც დევნილებისთვის მნიშვნელოვანია. ჩვენ ამ ეტაპისათვის მიმდინარე მშენებლობა გვაქვს ზუგდიდში, სადაც 288 ბინა დამთავრდება წლის ბოლოს ან იანვრის თვეში, მომავალი წლის დასაწყისში, იანვრის ბოლომდე 288 ბინა და გადაეცემა დევნილ ოჯახებს. ამავე დროს 350 ბინის მშენებლობა დავიწყეთ სულ ერთი თვის უკან ზუგდიდში და რომელიც მომავალი წლის ბოლოს ჩაგვარდება. ასევე ქუთაისში დავიწყეთ დამატებით 480 ბინის მშენებლობა, წელს სულ ორი თვის წინ გადავეცით 431 ბინა ქუთაისში და ეხლა 480 ბინის მშენებლობა დავიწყეთ, რომელიც ასევე მომავალი წლის ბოლოს იქნება. წყალტუბოში გვაქვს მიმდინარე მშენებლობა 140 ბინის, რომელიც წელს დასრულდება და იქაც წელს შედის. წელს ფიქრობთ რომ დასრულდება, თუმცა მომავალი წლისთვის ალბათ უკვე შევძლებთ წლის დასაწყისისთვის შესახლებას. გორზე უკვე გითხარით იქ და გარდა ამისა თბილისშიც წელს ფიქრობთ რომ რამოდენიმე ავარიული შენობის დახურვა მოხდება. ესერო დევნილების კუთხით ძალიან აქტიურად მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები. მაშასა დევნილთა საკითხების დეპარტამენტის უფროსი ამ შემთხვევაში ისევ მოკლედ ვამბობ თანამდებობას, ბატონი მურად აბლოთია და ახლა ბატონ მურადს უნდა ვკითხო, საბინაო საკითხების გარდა დევნილთა საკითხების დეპარტამენტია, ხო თქვენი? კიდევ რითი ხართ დაკავებული და როგორ ეხმარებით დევნილ მოსახლეობას?
ჩვენთან არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ეს არის ბინათმსაკუთრეთა ამხანაგობების თანადაფინანსების პროგრამა, რაც გულისხმობს დევნილებს, სადაც საკუთრებაში აქვთ საცხოვრებელი ბინები გადაცემული და უკვე ბინათმსაკუთრეთა ამხანაგობები შექმნეს, მუნიციპალიტეტებთან ერთად სხვადასხვა სამუშაოებს უფინანსებთ, რაც დევნილებს თუ აქვთ გადასახდელი 20% ამ სამუშაოების, ამას უფარავს დევნილთა სამინისტრო, დრო ხშირ შემთხვევაში წინა წლებში ეს ეხება ძირითადად ისეთ ობიექტებს, რომელიც წინა წლებში ადევნილებისთვის საკუთრებაში გადაცემული და ისინი თითქმის ხშირად უმეტესად ყოველგვარი რეაბილიტაციის გარეშეა გადაცემული და ჩვენ ეს პროგრამა საშუალებას გვაძლევს, რომ მათთან სადარბაზოების შეკეთების, ახურავის, წყალკანალიზაციის სისტემის სრულად მოწესრიგების და ასე შემდეგ. ძალიან პოპულარულია ეს პროგრამა. დიახ, მუნიციპალიტეტი აფინანსებს ხშირ შემთხვევაში 80-85% და 20-15% რაც არის საჭირო, ამას დევნილების ნაცვლად იხდის სამინისტრო და რაც საშუალებას აძლევს დევნილებს, რომ მუნიციპალიტეტის პროგრამები სრულად ისარგებლოთ, რომ ხშირ შემთხვევაში ეს არის საკმაოდ დიდი თანხები ხოლმე დევნილების მხრიდან. დიახ, 15-20000 ლარზე ადის, იმიტომ რომ ამით ჩვენ უამრავი გამაგრებითი სამუშაოებით ჩავატარეთ თბილისში, 200-ზე მეტი პროექტი განვახორციელეთ წელს თბილისში და შარშანაც ანალოგიურად და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით უკვე სხვა ქალაქებიც ჩაერთო, ქუთაისი, ბათუმი, გორი, ბორჯომი ამ პროგრამის ფარგლებში ჩაერთო და ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი ქალაქის ჩართვას შევძლებთ ამ პროგრამაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დევნილებისთვის საერთო სარგებლობის ფართების საკუთრებაში გადაცემა. იცით, რომ დევნილები სადაც ხორვენ, იქ მათთვის არ არის გადაცემული სხვენი, სარდაფი და ესე ვთქვათ საერთო სარგებლობის სხვა ფართები, კიბის უჯრედი, კორიდორი და ასე შემდეგ. ამ მიმართულებითაც საკმაოდ აქტიურად მუშაობდით წელს, უკვე რამოდენიმე ათეულ ობიექტზე გაკეთდა აღნიშნული სამუშაოები და ინტენსიურად ვაგრძელებ და მომავალ წელს ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო მეტად გავააქტიუროთ. ეს ფაქტობრივად დევნილებს აძლევს საშუალებას, რომ ისინი სრულყოფილი მესაკუთრეები გახდნენ იმ შენობების, სადაც თვითონ ცხოვრობენ და ფაქტობრივად იმ შენობებში სახელმწიფო წილი არ დარჩება და ისინი სრულად განკარგავენ ამ შენობებს და შესაბამისად ეს მეორე უკვე დაკავშირებულია წითელი ხაზის შიგნით არსებულ მიწისნაკვეთებთან, იქაც უკვე სახელმწიფოს თანამონაწილეობა არ იქნება და ყველა მუნიციპალური პროგრამით შეუძლიათ ისარგებლონ ამ წითელი ხაზების შიგნით, საბავშვო მოედანი იქნება თუ რაც იქნება, ყველაფრის გაკეთების საშუალება ექნებათ. ესე ძალიან მნიშვნელოვანია დევნილებისათვის. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ფულადი დახმარების პროგრამა, რომელიც ყველაზე სოციალურად დაუცველ გაჭირვებულ კატეგორიაზეა გათვლილი, მათ შორის ომის ვეტერნებზე. ნომში დაგებული თუ მუდმივად ყოველი 6 თვეში ერთხელ არის შესაძლებელი, 6 თვეში ერთხელ შესაძლებელია ამ დახმარების მიღება და ნორმატიული აქტი. ჩემოდიან თუ რამე კომისიები შოუ განცხადებით ჩემოდიან, ბუნებრივია არის კრიტერიუმები, რომელიც ნორმატიული აქტია, დადგენილია კონკრეტულად ვინ უნდა მიიღოს, რამდენი უნდა მიიღოს მაქსიმუმ და ასე შემდეგ. ამ კრიტერიუმის საფუძველზე ფასდება ესენი და კომისიის გადაწყვეტილებით, რომელიც რაოდენობას წყვეტავს ძირითადად ამ შემთხვევაში, კომისიის გადაწყვეტილებით ყველა ამ ოჯახებს, ასე ვთქვათ, ეძლევა დახმარება და წელიწადში დაახლოებით 8000 ოჯახია, რომელიც ესეთ დახმარებას იღებს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია დროებითი საცხოვრებელი უზრუნველყოფის პროგრამა, რაც კირის გადახდას, დიახ, რომლის ფარგლებშიც 1500-დან 2000-მდე ოჯახი სარგებლობს წელიწადში ჩვენთან. ამ პროგრამის ფარგლებში ყველა ის ოჯახი, რომელსაც აქვს გამოსახლება, ხშირ შემთხვევაში იპოთეკით გარგავენ ან კერძო მესაკუთრის ყავდათ მათ შენობებს და გამოასახლეს, ესეთ ოჯახებს ჩვენ ყველას აბსოლუტურად, ვინც გამოსახლებულია, უწყვეტ და უხდით ამ ქირას, ხოლო ოჯახები, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველები და ცხოვრობენ ქირით, ვისაც 30000 კულამდე აქვს, 30000 ერთ კულაზე ნაკლები აქვს, ამ შემთხვევაში მათაც ასევე უფინანსებთ ქირას, თუმცა სამ თვეში ერთხელ უნდა მოხდეს განახლება, განაცხადი, სამი თვით გამოეყოფათ თანხა და მერე განახლება, ხელახალი შესწავლა მიმდინარეობს ამის.
ასე რომ ამ მიმართულებით ძირითადად ამ მიმართულებებით მუშაობს ამ შემთხვევაში ჩვენი დეპარტამენტი. აქ არ მაქვს საუბარი დევნილების მუდმივი აღრიცხვა, რეგისტრაცია, სტატუსის მინიჭება, განახლება ამ მიმართულებითაც. ანუ ეს მუდმივი სამუშაო. დიახ, ძალიან ბევრი სამუშაო გაუწიეთ და სამწუხაროდ იყო ისეთი ადამიანები, ვისაც არასწორად ჰქონდა დევნილის სტატუსი მინიჭებული და რამოდენიმე 1000 ესეთ ადამიანს მეც ჩამოვარტვით სტატუსი, დევნილის სტატუსი, რომელიც უკანონოდ ჰქონდა მათ მიღებული. ამ მიმართულებითაც მუშაობა მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს. გარდა ამისა, მთელი ამ პროცესის თანმდები არის დევნილებისათვის იმსაცხოვრებლების საკუთრებაში გადაცემა, სადაც ისინი ცხოვრობენ, ან ჩვენს მიერ არის გადაცემული ესენი საკუთრებაში რომ იყონ. ამ მიმართულებით ცალკე ჯგუფი მუშაობს, რომელიც წელიწადში 2000-მდე ოჯახისთვის საცხოვრებელი ფართების საკუთრებაში გადაცემას უზრუნველყოფს. ესეც, ესე ვთქვათ, ჩვენი მუდმივი სამუშაო არის და მუდმივად ცალკე დანაყოფი მუშაობს ამ საკითხებზე. და თუ გეხებათ თქვენ ბატონო მურად, განათლების პროგრამები დევნილთა მათ შვილებისთვის რაღაც განათლების პროგრამები ჩვენ სამინისტროს კომპეტენცია ამ შემთხვევაში ეს არ არის, თუმცა ფულადი დახმარების პროგრამის ფარგლებში ჩვენ ვცდილობთ რომ ესეთ სოციალურად დაუცველ ოჯახებს გარკვეულწილად ხელი შეუწყოთ ამაში, მაგრამ ეს უშუალოდ ჩვენ სამინისტროს სწავლის და ფინანსების სკოლის ფარგლებში, თუმცა ეს ესე ვთქვათ ჩვენი სამინისტროს კომპეტენცია არ არის. ხშირ შემთხვევაში ჩვენი შუამდგომლობის საფუძველზე სხვადასხვა კომპანიები აფინანსებენ ბავშვებს, სწავლის გადასახადს, მაგისტრანტებს, სტუდენტებს, მაგრამ უშუალოდ ახლა სამინისტროს კომპეტენცია ეს საკითხი არ არის. ესე იგი ძირითადად მაინც საცხოვრებელი, მაგრამ ჩვენ დიახ, ბუნებრივია ყველა შუამდგომლობა სხვადასხვა სახის შუამდგომლობებს უკეთებთ, ვეხმარებით, გარდა ამისა მუშაობთ გაზიფიცირებაზე, რა ძალიან მნიშვნელოვანია და ათასობით ოჯახის გაზიფიცირება მოახდინეთ ბოლო 3 წლის განმავლობაში, რამოდენიმე 1000 ოჯახის, მარტო შარშან 2000-მდე ოჯახის გაზიფიცირება მოახდინეთ. ანუ აფინანსებთ გაზიფიცირებას. კი, დევნილი ოჯახებისათვის სრულად ვაფინანსებთ მარტო წელს თბილისში, ახლა შარშან თლიანად ქვეყნის მასშტაბით იყო 2000-მდე ოჯახზე, წელს თბილისში მარტო ჩვენ 1500-მდე ოჯახი გვაქვს დაფინანსებული, ვისაც გაზი არ ქონდა სამწუხაროდ ამ წლების განმავლობაში და ჩვენ გაზიფიცირებას რა გაუკეთეთ. გამრიცხველიანების პროგრამა გქონდა, რომლის ფარგლებშიც 2013-14 წლებში დაახლოებით 14000 ოჯახის გამრიცხველიანება მოხდა, შემდგომ წლებში ეს ბუნებრივია შემცირდა და ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო 2 წელიწადში 1000-მდე ოჯახი და ფაქტობრივად ეს საკითხი დახურული გვაქვს თბილისში. რამოდენიმე ოჯახი შეიძლება იყოს, ვისაც არ აქვს ეს მოწესრიგებული, ისიც იმიტომ რომ არ მოუმართავს ჩვენთვის. ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდეთ. ნამდვილად ბატონო მურა, დრო მოგვეწურა. ნახევარი წუთი გრჩება მხოლოდ, რამე ხომარგნებავთ დამატებით უთხრათ ჩვენს მენელებს. ერთადერთი ამ მიმართულებით რაც გამომჩა ბინების ჩამონათვალში, ბათუმში გვაქვს ნაყიდი 62 ბინა, რომელიც მომავალი წლის ოქტომბერში იქნება და ძალიან ბევრი მსურველია ბათუმში ბინის მიღების შესაბამისად. მომავალი წლიდან მიეცემათ საშუალება რომ შეავსონ განაცხადი და მიიღონ ახალი საცხოვრებელი ახალ აშენებულ კორპუსში, სადაც დევნილებისთვის, ეკომიგრანტებისთვის შენდება და საკმაოდ კარგ ადგილას ქალაქში შესაძლებლობა ექნება დევნილებს რომ მიიღონ ახალი საცხოვრებელი ბინები. მადლობა მინდა მოგესალმებით მომზადებისთვის, წარმატებები გისურვოთ ძალიან სერიოზულ საინტერესო საჭირო საქმიანობაში. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იზურებით გადაადგილებულ პირთა, ტოლვილთა და განსახლების სამინისტროს დევნილთა საკითხების დეპარტამენტის უფროსი მურად აბლოთია იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. ბატონო მურა, თქვენთან ერთად მადლობას მოვახსენებ უკვე ჩვენს მენელებს, ვინც დაგვიკავშირდა და ვინც ვერ დაგვიკავშირდა, მაგრამ გვისმინა. ყველას დიდი მადლობა ჩვენ ძირფასო რადიო მსმენელებო, ნათი არველაძე, ლელა ვაშაკიძე, თია ბიჭაშვილი და გიორგი ჩოკოშვილი მუშაობთ გადაცემაზე. ჩვენ ღია სტუდიაში შევხვდებით უკვე ორ შაბათს. გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, ბედნიერ შაბათ კვირას გისურვებთ.